So I took some screen captures from ამ ლექციაში თქვენ ახავთ გარკვეულ სავარჯიშოებს კორელაციის კოეფიციენტზე. მოცემულია რამდენიმე კორელაციის კოეფიციენტი და ჩვენ უნდა შევუსაბამოთ ისინი სხვადასხვა გრაფიკს. various scatter plots on that exercise. There's a little interface where we can drag these around in a table to match them to the different scatter plots. აქ აუცილებელი არაა ზუსტად გამოთვალოთ კორელაციის კოეფიციენტები. ამას გავაკეთებთ მომავალში. უბრალოდ ინტუიციურად უნდა გავიგოთ, რის გაზომვასაც ვცდილობთ. მთავარი იდეა არის ის, რომ კორელაციის კოეფიციენტები ემსახურება გაზომოს წრფივი მოდელი რამდენად კარგად აღწერს დამოკიდებულებას ორ ცვლად შორის. So for example, if I have მაგალითად, დაუშვათ გვაქვს საკოორდინატო ღერძი. დაუშვათ რომ ეს არის 1 ცვლადი, დაუშვათ რომ ეს არის y ცვლადი, ხოლო ეს არის x ცვლადი. როდესაც x არის პატარა, y არის პატარა, როდესაც x არის შედარებით დიდი, y-ც დიდია. როდესაც x კიდევ უფრო დიდია, y-ც უფრო დიდია. როდესაც x ნამდვილად დიდია, y-ც დიდია. ასეთი წრფივი მოდელი ძალიან კარგად აღწერდა წერტილებს. საკმაოდ მარტივია მისი აგება, რომელიც გაივლის აღნიშნულ წერტილებზე. კორელაციის კოეფიციენტი r იქნებოდა 1 სტოლი. როდესაც r უდრის 1-ს, წრფივი მოდელი სრულყოფილად აღწერს წერტილებს და სახეზეა სრულყოფილი დადებითი კავშირი. რაც იმას ნიშნავს, რომ 1 ცვლადის ზრდა დაკავშირებულია მეორე ცვლადის ზრდასთან, ხოლო როდესაც 1 ცვლადი მცირდება, მეორე ცვლადიც მცირდება და პირიქით. ახლა ვნახოთ რა ხდება, როდესაც r უდრის -1-ს. ეს კვლავი სიტუაციაა, როდესაც წრფივი მოდელი საკმაოდ კარგად მუშაობს, მაგრამ ამ შემთხვევაში 1 ცვლადის ზრდა დაკავშირებულია მეორე ცვლადის შემცირებასთან და პირიქით. შეგვიძლია ავაგოთ საკოორდინატო სიფრთხე, საკოორდინატო ღერძები ისევ. ვაპირებ, რომ ისეთი მონაცემების დატანას, სადაც იქნება r-1, ანუ როდესაც y არის დიდი, x ძალიან მცირეა, როდესაც y ხდება მცირე, x იზრდება, ხოლო როდესაც y ხდება უფრო მცირე, x უფრო იზრდება. მაშასადამე კიდევ ერთხელ, როდესაც y მცირდება, x იზრდება. ან შეგვიძლია ვთქვათ, როდესაც x იზრდება, y მცირდება. ესე იგი, x და y მოძრაობენ საპირისპირო მიმართულებით, მაგრამ წრფის აგება საკმაოდ მარტივადაა შესაძლებელი. წრფე გამოიყურება რაღაც ამის მსგავსად. ამ შემთხვევაში r უდრის -1-ს, ხოლო როდესაც r უდრის 0-ს, მაშინ მონაცემები ისეა განაწილებული, რომ წრფე კარგად ვერ ერგება წერტილებს. ამ შემთხვევას ავაგებ პატარა საკოორდინატო სიფრთხეზე, რადგან აქ უკვე აღარ მაქვს დიდი სივრცე. r უდრის 0-ს შემთხვევა გამოიყურება რაღაც ამის მსგავსად. შესაძლებელია წერტილი იყოს აქ, შესაძლებელია აქ, ან აქ, შეიძლება აქ, ან აქ, აქ და ასე შემდეგ. და არ არის აუცილებელი, რომ მონაცემები იყოს ორგანიზებულად განლაგებული. მთავარია წრფის აგებისას თანაბრად შეგეძლებათ იმის დასაბუთება, რომ წრფე გამოიყურება ასე, თუ ასე, ან ასე. რეალურად არ არსებობს წრფივი მოდელი, რომელიც რეალურად აღწერს ორ ცვლადს შორის დამოკიდებულებას. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შეგვიძლია შევხედოთ გრაფიკებს მარჯვენა მხარეს და ვიზუალური შეფასებით შევეცადოთ, თუ როგორ გამოიყურება წრფივი მოდელი. არსებობს არასრულად დაკავშირებულ მონაცემებზე წრფივი მოდელის მორგების სხვადასხვა მეთოდი. საკოორდინატო სიფრთხეზე მე დავიტანე სრულად დაკავშირებული მონაცემები r უდრის 1 და r უდრის -1, მაგრამ აქ არის ის, რასაც რეალურად შევხვდები და მხოლოდ ძალიან იშვიათად შეგხვდება მონაცემები, რომლებიც სრულყოფილად განლაგდებიან წრფეზე. A გრაფიკზე თუ შევეცდებოდით, რომ მონაცემებისთვის წრფე მოგვერგო, ის იქნებოდა რაღაც ამის მსგავსი. ეს კი ამის მსგავსი, თუ შევეცდებოდი, რომ მომეხდინა წერტილებიდან წრფემდე არსებული მანძილების მინიმიზება. მე ვხედავ ძირითად ტრენდს, როდესაც y დიდია, x პატარაა და როდესაც x დიდია, y მცირეა, რაც ნიშნავს, რომ კორელაციის კოეფიციენტი r უნდა იყოს 0-ზე ნაკლები. ეს ჩემი მიერ აგებული პირველი გრაფიკის მსგავსი შემთხვევაა და თუ შეხედავთ მოცემულ ვარიანტებს, პირველ შემთხვევაში r უდრის 0.65-ს, რაც დადებითი კორელაციაა. ანუ უნდა ავირჩიოთ ან ეს, ან ეს. ამ შემთხვევაში r უდრის -0.02-ს, რაც 0-თან ძალიან ახლოსაა და კავშირი თითქმის არ არსებობს. ასე რომ ჩვენ შემთხვევაში კორელაციის კოეფიციენტი უნდა იყოს -0.72, რომ დავაზუსტოთ. თუ მე არ მექნებოდა ეს ვარიანტები, გამოთვლების გარეშე ვერ შევძლებდი მეთქვა, რომ კორელაციის კოეფიციენტი r უდრის -0.72-ს. უბრალოდ ინტუიციურად ვიტყოდი, რომ კორელაციის კოეფიციენტი უარყოფითია და კავშირი საკმაოდ ძლიერად გამოიყურება. გრაფიკი მაშინვე გეუბნებათ, რომ როდესაც y დიდია, x მცირეა და როდესაც x დიდია, y მცირეა. ინტუიციურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ კორელაციის კოეფიციენტი უფრო ახლოსაა -1-თან. რაც შეეხება b გრაფიკს, თუ შევეცდებით ვიზუალურად შევაფასოთ დამოკიდებულება, დავინახავთ, რომ აქაც არასრული, მაგრამ
კრენდული კავშირი არსებობს და თუ შევეცდებით, რომ წრფე მოვარგოთ მონაცემებს, ის იქნება რაღაც ამის მსგავსი. ასე რომ აღნიშნული წრფე მეტნაკლები სისრულით აღწერს მონაცემებს, თუმცა არსებობს გარკვეული წერტილები, რომელთა კარგად აღწერა რთულია და საკმაოდ შორს იმყოფებიან წრფიდან. ჩანს, რომ დამოკიდებულება დადებითია. როდესაც y პატარაა, x-ით შედარებით მცირეა და პირიქით, როდესაც x-ი იზრდება, y იზრდება და როდესაც y იზრდება, x-ი აგრეთვე იზრდება. ასე რომ აღნიშნულ გრაფიკზე მოცემული დამოკიდებულება უნდა იყოს დადებითი და კავშირი არც ისე მცირეა. ჩვენ გვაქვს ორი ვარიანტი და რთულია იმის თქმა, რომელი მნიშვნელობა შეესაბამება გრაფიკზე არსებულ განაწილებას. ეს შეიძლება იყოს r უდრის 0.65 ან r უდრის 0.84. რომ გადავიდეთ C გრაფიკზე, დავინახავთ, რომ მოცემული ზემოდახაზული შუა შემთხვევის მსგავსია. როგორ გამოიყურება წრფე? ის შეიძლება იყოს ასეთი, ან ასეთი, ანაც ასეთი. წერტილები ისეა განლაგებული, რომ შეუძლებელია მიმართულების დანახვა. არ შეგვიძლია ვთქვათ, როგორ შეიცვლება y, როდესაც x იზრდება, ან მცირდება. არ ჩანს რაიმე მიზეზშედეგობრიობა და მონაცემები გამოიყურება საკმაოდ არაკორელირებულად. ეს ის შემთხვევაა, როდესაც r საკმაოდ ახლოსაა 0-თან. ადვილი გამოსაცნობია, რომ ეს r უდრის -0.02. თუ შევეცდებით ამ შემთხვევაში ყველაზე მორგებული წრფის აგებას, ის შეიძლება იყოს მცირედ უარყოფითად დახრილი და შეიძლება გამოიყურებოდეს ამის მსგავსად. აგრეთვე შენიშნავთ, რომ როდესაც ვცდილობთ წრფის მორგებას, საკმაოდ მრავლად რჩება ისეთი წერტილები, რომლებიც წრფიდან შორს იმყოფებიან და წრფივი მოდელი მათ კარგად ვერ აღწერს. ასე რომ r უდრის -0.02. ესე იგი, ეს ვარიანტიც განვიხილეთ და ბოლოს დაგვრჩა D გრაფიკი, რომელზეც წერტილები ისეა განლაგებული, რომ მონაცემებს შორის უნდა იყოს დადებითი კორელაცია, რაც იმას ნიშნავს, რომ როდესაც y მცირეა, x-ი აგრეთვე მცირეა და როდესაც x იღებულობს დიდ მნიშვნელობას, y-ც დიდია და პირიქით. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია გავავლოთ წრფე, რომელიც გამოიყურება ამის მსგავსად, მაგრამ ის კვლავ არ გამოიყურება ისე კარგად, როგორც B გრაფიკზე. თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ, რომ გარკვეული რაოდენობების წერტილები, რომელთა აღწერასაც ვცდილობთ, საკმაოდ შორსაა ჩვენი მოდელიდან, ანუ მოდელი მათ კარგად ვერ აღწერს. ასე რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მონაცემები B გრაფიკზე უკეთ ერგება წრფეს, ანუ წრფივი მოდელი უკეთ მუშაობს D გრაფიკისთვის. მე ვიტყოდი, რომ B გრაფიკს შეესაბამება უფრო მაღალი ერი, ხოლო დაბალი ერი, რომელიც ტოლია 0.75-ის, შეესაბამება D გრაფიკს. Higher R to scatter plot B and the lower R equals 0.65 to scatter plot D. R is equal to 0.65. კიდევ ერთხელ, ეს იმიტომ, რომ წრფივი მოდელი გამოიყურება ისე, რომ მას გააჩნია ტრენდი, მაგრამ არსებობს რამდენიმე წერტილი, რომლებიც საკმაოდ შორსაა წრფიდან. მიუხედავად იმისა, რომ ასეთი წერტილები B გრაფიკზეც მოიძებნება, მათი რაოდენობა D გრაფიკზე მეტია.